ეს სიბრმავე ნახეთ როგორია. წარმოგიდგენი აქ დავით გარეჯას მონასტერი. ე როგორ გვაყრიან თვალში ნაცარს, რომ თითქოს ეს ჩვენი ტერიტორია არ არის. ჩვენები გვეუბნებიან ამას. Მე ჩემი გონება ასევე დაცემულია ჩემი გონება და მრავალი რამ შეიძლება ვიფიქრო და შეიძლება ცილის დავწამო ხელისუფლებას იმის გამო რომ ეს ხდება და რაღაცა მზაკვრული გეგმების დავინახო მაგრამ ამას არ გავაკეთე იმიტომ რომ მე ხო შეიძლება ვწდებოდე შეიძლება არანაირი მზაკვრული გეგმა არ არის მაგრამ ფაქტი ხომ არის და ამ ფაქტს ხო დიდი ყვირილი უნდა მოყოლოდა პირველ რიგში ხელისუფლების მხრიდან იმიტომ რომ მას ღვთისაგან ევალება დაიცვას საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა არა მარტო ისინი რომელიც თითქოს და არ ვიცი რის გამო რაღაც ნაწილი დაიცვა რაღაც ნაწილი არ დაიცვა და პირველ რიგში განაისარნა დაიცვა სადაც ჩვენთვის ყველაზე დიდი სიწმინდეა დიდი ხანი არ არის გასული რას დავკარგეთ ხო დავკლარჯეთ ეხლა ამას ვკარგავ მაგრამ ხელისუფლების წარმომადგენლებმა ნები თუ უნებლიეთ დამნაშავეებმა თვითონ აგონ პასუხი ღვთის წინაშე მე ეხლა ჩემი მტკივა ჩვენ რამდენად ვართ ბრალეულნი ვინ ჩვენ ქრისტიანები და ვინ ჩვენ დავაკონკრეტოთ მღვდლები რამდენად ვართ პასუხისგებელნი იმაში რაც აი ამ საკითხს ეხება ეგება ვიღაცა მეფიქროს მე რა მე აქავარ მრევლი მე აქავარ მღვდელი მე იქავარ მღვდელი მე რა შუაში ვარ ან მე რა შემიძლია მორწმუნე ადამიანი როგორც კი ესე დაიწყებს ფიქს იმ წამსვე ის ეკლესიის მისტიური სხეულიდან გავარდნის ზღვარზე რატო იმიტომ რომ ყველაზე მეტად ჩვენ უნდა ვიცოდე და ხალხსაც ვასწავლოთ რომ ყოველი პოლიტიკური მოვლენა რაც ხდება საზოგადოებაში არის ნაყოფი შედეგი ჩვენი შინაგანი მდგომარეობისა თუ ეს არიცით კიდევ ერთხელ წაიკითხეთ ბიბლია კიდევ ერთხელ წაიკითხეთ ბიბლია კიდევ ერთხელ წაიკითხეთ ასლოვანი მატიანე ქართლის ცხოვრებიდან კიდევ ერთხელ დაუფიქდით საკუთარ ცხოვრებას და დაინახავ და მიხვდებით თუ ვართ თვალხილული და თუ ბრმები არა ვართ რომ ის რაც ხდება საზოგადოებაში და პოლიტიკაში არის ნაყოფი შედეგი ჩვენი ერის და განსაკუთრებულად მრევლის და განსაკუთრებულად სასულიერო პირების მღვდლების სულიერი ცხოვრების იცით ახალ ტაძრებში მათ შორის ჩვენთან ამ ორივე ტაძარში და ყველა ახალ ტაძარში თითქმის მე რაც გამიგია და რაც ვიცი ვისი წმინდა ნაწილებია იცით ეს წირვა არ შეიძლება ჩატარდეს იქ სადაც მოწამის წმინდა ნაწილი არ არის წმინდა ნაწილი მოწამისა ჩაკერებულია ოდიქში და თუ ტრაპეზი ნაკურთხია უკვე ჩასონებულია ტრაპეში იცით ვისი წმინდა ნაწილებია თითქმის ყველა ახალ ნაკურთხ ტაძარში 6000 გარეჯელი მოწამის რომელსაც ჩვენ ვიხსენებთ ხოლმე ყოველთვის ჩამოლოცვაში რომლებიც ეწამენ შაჰაბასის მიერ შაჰაბასის ჯარის მიერ არაფერს არ არანაირ შეგრძნებას არ იწევს ეს იცით აი ის მოწამეთა საძვალე სადაც არის ის ტერიტორიებიც არის თვარსები მიტაცებული ახლა აზერბაიჯანელების მიერ ჩვენი მეგობრები მეგობრები არიან ჩვენი რა თქმა უნდა ოღონ ესეთი მეგობრები არიან ყველანი რომ გვართმევენ და ჩვენ ყველანი მეგობრები არიან მთელი დედამიწა ჩვენი მეგობარია ოღონ ყველანი გვართმევენ ზოგი ზნეობას ზოგი ტერიტორიას ზოგი წმინდა ადგილს ზოგი სულში გვაფურთხებს და ყველა ჩვენი მეგობარია მაინც ის გადამჩენია ქართველებს ტაში დაუკრა ესეთი მეგობრობისათვის და ეს მეგობრების მიერ წართმული ეს ტერიტორია რომელიც მათ საერთოდ არ ჭირდებათ არც სტრატეგიულად იქ უდაბნოა არც ნაყოფიერების თვალსაზრისი პირდაპირ ბოროტის მანქანებაა აქ ჩადებული და ვაი იმას ვინც ამას რაღაცნაირი ფორმით ხელს უწყობს და თანაუგზნობს და მათ შორის ჩვენ სასულიერო პირები იმიტომ რომ მეკითხვა მიჩნდება რატომ მოხდა ესე რომ სადაც ჩვენ თანამედროვე ახალ ტაძრებში ვწირავთ და ვწირავთ და ღმერთი უნდა იდიდებოდეს რატომ ინება ღმერთმა? რომ აი ამგვარად, იმიტომ რატო ინება? რატო ინება? იმიტომ რომ ღმერთის გარეშე ერთი ღერით მარდავარდება ადამიანის თავიდან და ყველაფერი რაც ხდება ნაყოფია ჩვენი სულიერი მდგომარეობისა და დამერწმუნეთ, დავით გარეჯა კი არის ძალიან დიდი წმინდა ადგილი, მაგრამ უფრო წმინდაა ანწის სიწმინდე ვინ გასომა ვიდრე ხანც და დაუკლარჯეთი, მაგრამ ჩვენის დავკარგეთ. უფრო წმინდაა ვიდრე წმინდა იონო ოქროპირის
საფლავი და სარკოფაგი ის დაუკარგეთ. Anu, nu tu ვერ ხვდებით. Nu tu ვერ ხვდებით, რომ ჩვენ სერიოზულად ვაშავებთ და ჩვენ საკუთარ თავს ვეკითხები როგორც ვდელი, განა ისე მსახურობთ 6000 გარაჯელი მოწამეთან ნაწილზე ისევე წირავ როგორც უფალს ესათნოება. Რომ მე სასჯელად არ მეყოს ეს და ისე ვეზიარები და ისე ეზიარებით თქვენ ტრაპეზიდან მოღებული სიწმინდით, რომელიც იქ იყო დაბრძანებული, სადაც 6000 გარეჯელი მოწამის წმინდა ნაწილებია, ისე ეზიარებით, რომ ღირსეულად ეზიარებოდა და ნამდვილი ქრისტიანები იყო. მე სამწუხაროდ აი ესე ვხედავ, რომ თუ ვინმეს ბრალია ჩვენი მხრიდან ართული ტრებს, რომლებიც მეგობრობათ უწოდებენ, არვის ვინ უწოდებს. Mi-a șemilia, mi-a gubar ucodul, Adam mi-a șemilia, si cmina, romeli, șemomi vardeba, ocehti, a cem scola zdi, si cmina, schaz da, de obsogor ucodul, mas, mi-a gubar. Da, me, cem tauze la paracop, cem hareze la paracop, sacartul os hareze la paracop, nu tu cem verb zunop, cem zdana șaus, nu tu verb hutebit rom, mahla zbrmani varta, upas izgada arcenia, rom rogorme, tvali agvihilos. Da, vaia, i ce ni brali, rom, acam de veragvihila, uamravi, gansastelevis, da mi uhedau.